და უცხოეთის ამბები პოლონეთში ავტოსაგზაო შემთხვევას უკრაინის რვა მოქალაქე ემსხვერპლა. ავარია ვარშავიდან 100 კილომეტრის მოშორებით პატარა დასახლებაში მოხდა. რკინიგზის გადასასვლელზე მატარებელი მიკროავტობუს დაეჯახა და 30 მეტრის მანძილზე ლიანდაგებზე ათრია. რამგზავრი ადგილზევე დაიღუპა, მათ შორის 6 ქალი, 2 მძიმე დაშავებული კი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მატარებლის მგზავრებს შორის არავინ დაშავებულა. გამოძიების წინასწარი ვერსიით ავარიამ ძღოლის უყურადღებობამ გამოიწვია. მოსკოვში პუტინის მოწინააღმდეგე გოგონათა პანკ-ჯგუფის, ფუსი, რაიოტის წევრების სასამართლო პროცესი განახლდა. ბრალდებულები დანაშაულს არ აღიარებენ, იმ მორწმუნეებს კი, ვისაც თავისი არაეთიკური ქმედებით შეუარაცხყოფა, მიაყენეს ბოდიშს, უხდიან. გოგონების დაპატიმრებას დიდი რეზონანსი მოჰყვა საერთაშორისო ორგანიზაციების გარდა დაკავებულების გათავისუფლება მსოფლიო ვარსკვლავებმა, მათ შორის სტინგმა და რედ ჰოთ ჩილი პეპერსმაც მოითხოვეს. ფუსი რაიოტის წევრების პროცესი მოსკოვში იმავე სასამართლოში იმართება, სადაც ორი წლის წინ ნავთობმაგნატი მიხაილ ხადარკოვსკი გაასამართლეს. გოგონების ადვოკატები საქმის პოლიტიკურ სარჩულზე საუბრობენ. Мы можем констатировать, что самцохорот холод ერთი რამის თქმა შეგვიძლია. სასამართლო პროცესი არის პოლიტიკური. იგი ნაცისტური გერმანიისა და სტალინის ტოტალიტარული სასამართლოების ტრადიციებს აგრძელებს. Тоталитарных судов, безусловно, наш защитник. Ეს წარიწოს, რომ ბრალდებულებს დამნაშავე ცნობენ და დასჯიან. რამდენად მკაცრი იქნება ეს სასჯელი ვერ გეტყვით. ამას კრემლში ბოლო წუთებში გადაწყვეტენ. В последнюю минуту. Процесси самартლიანობის არც ბრალდებულების ოჯახის წევრებს ჯერათ. Я уже как-то уже пережил, я просто воспринимаю это. Тели ეს საქმე უკვე გადავიტანე და ჩვენსაც წინასწარ შეგუებული ვარ, ჩემს შვილსაც ციხეში ბოლო პაიმანზე მორალურად ვამზადებდი იმ სიმძიმისთვის, რაც მას ელის. არ მინდა რომ ეს მისთვის მოულოდნელობა იყოს. სასამართლოსთან პანკ-ჯგუფის წევრების მხარდამჭერ აქციაზე დაკავებულების გათავისუფლებას ითხოვდნენ. Не правый суд не был совершён. ჩვენ უსამართლო სასამართლო პროცესის შეჩერებასა და ფუსი რაიოტის თავისუფლებას ვითხოვთ. ამით მხოლოდ ჩვენს აზრს გამოვხატავთ. ყოჩაღი და მართალი გოგონები არიან და თავისუფლებას იმსახურებენ. სანამ ისინი იქ არიან, ჩვენც აქ ვიდგებით. Там мы будем вместо них. А когда они выйдут, мы будем вместе. Это не суд, а расправа. ეს სასამართლო არ არის, ეს არის ანგარის წორება. ხელისუფლება უკვე იმ დონემდე მივიდა, რომ თვითონ არ ემორჩილება კანონს. ახალგაზრდა დედები უმნიშვნელო დანაშაულისთვის უკვე ნახევარი წელია ციხეში ყავთ. გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზებისთვის დააკავეს. ფუსი რაიოტის სამ წევრს რელიგიური სიზღის მოტივით ხულიგნობის ბრალდება აქვს წაყენებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ბრძოლა ალეპოსთვის გრძელდება. სირიის სიდიდით მეორე ქალაქში შეტაკებები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. სირიელი ამბოხებულები აცხადებენ, რომ სტრატეგიული დანიშნულების გარეუბანი ანადანი აიღეს, რომელიც ალეპოდან 5 კილომეტრში თურქეთის გზაზე მდებარეობს. პარალელურად ვრცელდება ცნობა, რომ ასადის რეჟიმს კიდევ ერთი ელჩი განუდგა. ამჯერად ოპოზიციის მხარეს ლონდონში სირიის დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელი გადავიდა. სირიის მეამბოხეთა არმია მოსახლეობას პირდება, რომ ალეპოს აიღებს და ლიბიის ქალაქ ბენღაზევით ოპოზიციის ბაზად აქცევს. ბრძოლა ქალაქისთვის მეათე დღეა გრძელდება. ოპოზიცია ცდილობს ქალაქის აღებით საომარ ვითარებაში გარდატეხა შეიტანოს. ალეპო მნიშვნელოვანი ქალაქია, ეს სირიის ეკონომიკური ცენტრი და თურქეთის ჩრდილოეთ კარიბჭეა. თუ ამბოხებულები ქალაქს აიღებენ, თურქეთიდან იარაღის მიღების შანსს მოიპოვებენ. სირიის სამთავრობო ჯარი ამბოხებულების წინააღმდეგ 20 ივლისიდან იბრძვის. არმიის ქვედანაყოფების თავმოყრა ქვეყნის სხვა ოლქებიდან მანამდე სანამ ვერტმფრენებით, ტანკებით და არტილერიით დაიწყებოდა შეტევა. სირიაზე ზედამხედველობის გაეროს მისიის ახალი ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მისი პირველი შეხვედრა კონფლიქტის მხარეებთან პოზიტიური იყო. ჩემი პირველი შეხვედრა პოზიტიურია. არც ერთი მხარე არას არ ამბობს. მე მჯერა პოზიტიური მოქმედებების და ვიქნები თანმიმდევრული. ალეპოში ვითარება კი შემაშფოთებელია. ამასთან საფრანგეთი მზადაა, რომ სირიის საკითხი გაეროს უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელზე კიდევ ერთხელ წამოჭრას. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლორან ფაბიუსმა განაცხადა, რომ პარიზი მოითხოვს უშიშროების საბჭოს მოწვევას ამ კვირის ბოლომდე, თუნდაც საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე. 1 აგვისტოდან საფრანგეთი უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე ხდება.